გავარკვი ერთი რამე, თქვენ კარაოკე კონკურსიც კი მოგიგიათ ერთული, ერთ-ერთი სიმღერის შესრულების დროს და კონკურსიც ამა. აი, ჩვენ შეგირჩეთ შესანიშნავი სიმღერა ქართული მულტფილმიდან და გთხოვთ, ჩვენთან პირველად ექსკლუზივად განათლების და მეცნიერების ღირსი მხარი. აქაც მე ვარ, იქაც მე ვარ, ჩემამდემ რომ გიტონზე ვარ. მოვედი და ჩემზე შეცავ, მე ვერ თელა დედამიცამ, თვალი გაახილა. ხო, ქვეყნან საქმე აღარიღო. ჩვენი პეტრე ძილითა და უსაქმობით მომკვდარიღო, უსაქმობით მომკვდარიღო. ეს რა? ის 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 რ